ახლა არის საუკეთესო დრო დაიწყოთ მზადება ზაფხულისათვის და გთავაზობთ შეიძინოთ ультра თანამედროვე ლაზერული ეპილატორი, რომლის ტექნოლოგია არის RDL. კომპლექტაციაში არის საფარსი და დენის წყაროსთან დამაკავშირებელი ადაპტერი. ლაზერის იმპულსების რაოდენობა არის 999,999. არის დახვეწილი დიზაინის და რა თქმა უნდა არის ძალიან მსუბუქი. აქვს ამ ნაწილში ციფერბლატი და სენსორული ეკრანი, რითაც შეგიძლიათ ჩართოთ ეპილატორი. ლაზერულ ეპილატორს აქვს სენსორი, სადაც არის მოთავსებული ფილაკები, რომელსაც შეგიძლიათ დარეგულიროთ სიჩქარე.